Rasargebelis mireba sheguizlia bankebshi anabris garsnis shemtkhovashi, romel valutashi ra 100% sargebeli gorisheba da rogoria sakartveloshi amimartulebit arsebuli mdgomareoba. Tatia Chapichadzis reportaji vnakhot da randomme tsutshi temis ganxilvas dilis finansur mschevoltan ertad gamiobtsobt. Საქართველოში დაზგვის კულტურა საკმაოდ დაბალ დონეზეა განვითარებული. მომხმარებლები საკუთარ შემოსავლებს თითქმის არ ინახავენ. Საჭიროების შემთხვევაში კი ხარჯებს ბანკიდან კრედიტის სახით იღებენ. აღნიშნულ ტენდენციას მოქალაქეები სოციალური ფონით ხსნიან, თუმცა მათი ნაწილი იქვე განმარტავს, რომ ბანკებში ანაბრებს არც დამატებითი შემოსავლის არსებობის შემთხვევაში გახსნიდნენ. Არა მოს დანაზოგი. Ამ დროს შეუძლებელია დანაზოგი შეინახო ადამიანმა, ან ანაბარია, ნუ ანაბარს რო გახსნი, ესე იგი რაღაც ზედმეტი შემოსავალიც უნდა გქონდეს, ხო? Არა, უბრალოდ არ არის იმის საშუალება დანაზოგი გავაკეთო. Შენ ოჯახის წევრებს ბანკში დანაზოგი კი არა ვალები აქვს? ისეთი სიტუაცია ბანკების მხრივ აქვს ჩვენთან, რომ მას ნდობა ძალიან ნაკლებია. ჯერ ნდობა ისეთი არ არის ალბათ ბანკების მიმართ, როგორიც დავუშვათ საბჭოთა პერიოდში. Germanului șamnahuali bankebis fondi საქართველოს წარმომადგენლებმა თემაზე 2012 წელს კვლევა ჩაატარეს. Მიღებულ შედეგებზე დაყრდნობით კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრობლემას არა მხოლოდ სოციალური ფონი, არამედ იმჩვევის არარსებობა წარმოადგენს, რომელიც დაზოგვას უკავშირდება. Ბადიანი ანაბრის გახსნის შემთხვევაში კონკრეტულ პერიოდს ირჩევს მომხმარებელი და დარღვევა ამ პერიოდის განმავლობაში თუ მოხდება, სარგებელი დაერიცხება ბევრად უფრო ნაკლები. შესაძლებელია საერთოდ არ დაერიცხოს სარგებელი, ან 2%-ით, 3%-ით მოხდეს მისი განსაზღვრა. ზრდადი ტიპის ანაბარზე საპროცენტო სარგებელი შედარებით უფრო მაღალია ვიდრე მოთხოვნამდე ანაბარზე, იმიტომ რომ მოთხოვნადი ანაბარი საშუალებას აძლევს მომხმარებელს ნებისმიერ პერიოდში მოახდინოს თანხის ანგარიშიდან მოხსნა. Anabari clientis mier concretului periodii tan uvadot gantavsebuli tanha, romansac fixirebuli saprocento ganekvetie ritscheba. Ikamde ki vidria motkhovnit konkretul finansur instituts miumartavt autsilebelia procentuli sargebelis. Depozitis vadis tsvilebebis shesadzleblobebisa da depozitis shevsebis an tanhis vadaze adre gatanis shesadzleblobebis gatvalistsineba. Ყველა აპელირებს იმაზე, რომ საკმარის თანხა არ აქვს, რომ დაზოგოს, თუმცა ასევე კითხვარებით დაუსვით შეკითხოთ, თუ კი ორჯერ მეტი ან სამჯერ მეტი შემოსავალი ექნებოდა დაზოგოვდა თუ არა და მაინც პასუხი უარყოფითია, რომ ვერა. Ანუ ზოგადად პრინციპი დაზოგვის ის არის, რომ არ არის თანხა, არამედ არის ჩვევა, რომ რაღაც გარკვეული თანხის რაღაც პროცენტი ყოველთვიურად ან სისტემატიურად გადადოს მხარებელმა და სასურველი, რა თქმა უნდა, კლასიკურად დადოს ბანკში, სადაც ეს დაცულია, უსაფრთხოთ არის და პლუს სარგებელიც ერიცხება. Unde ითქვას, რომ დანაზოგების არსებობა ბანკისა და თითოეული მიანაბრის სარგებელის გარდა ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ფაქტორს წარმოადგენს ქვეყნის ეკონომიკისთვისაც. Ამ კუთხით კი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ანაბრების ეროვნულ ვალუტაში გახსნა. Სწორედ ამ მიზნით ყველაზე მაღალი სარგებელი საქართველოში ლარში გახსნილ მიანაბრებს ერიცხებათ. TBC ბანკში აცხადებენ, რომ ეროვნული ვალუტის შემთხვევაში ეს სარგებელი 12%-ამდე მერყეობს, რაც შეეხება დოლარს, ამ შემთხვევაში დარიცხული პროცენტი დაახლოებით სამჯერ ნაკლებია. Maximalul 100% განაკვეთი ლარის ვალუტაში განისაზღვრება 12%-ით, ხოლო უცხოურ ვალუტაში 24 და 25%-ით. TBC ბანკი საცალო დეპოზიტების პორტფელის ფლობის კუთხით აქვს ლიდერი პოზიცია. მოცულობა ასევე რაოდენობის კუთხით მზარდია ყოველწლიურად და ვიმედოვნებთ, რომ ეს ტენდენცია მომავალშიც გაგრძელდება. Მიუხედავად აღნიშნული სარგებელისა, საქართველოში ანაბრების უდიდესი წილი უცხოურ ვალუტაზე მოდის. ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით კომერციული ბანკების მიერ ეროვნული ვალუტით მოზიდული იურიდიული და ფიზიკური პირების დეპოზიტების მოცულობა ჯამში 4.376.000 ლარზე მეტია. რაც შეეხება დეპოზიტებს უცხოურ ვალუტაში, ეს რიცხვი თითქმის 11.421.000-ით განისაზღვრება. დაზოგის მნიშვნელობა, ანაბრები და სარგებელი დილის ფინანსური მრჩეველი საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი გიორგი კეპულაძე დამატებით რჩევებს მოგცემს. დილა მშვიდობის გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან კარგია, როცა გვაქვს საშუალება, რომ გავხსნათ ანაბარი. თუმცა რა ტიპის ანაბრის გახსნა შეგვიძლია დღეს, რას გთავაზობენ ბანკები? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Anabari, anu igive depoziti, არის საშუალება, რომ რაღაც ჩვენი დანაზოგი შევინახოთ, ძირითადად ჯობიეს სახა შევინახოთ, რა თქმა უნდა, ბანკში, სადაც ის არის დაცული, სადაც მას ერიცხება 100% სარგებელი, შეიძლება ნაკლები ვიდრე სხვა საფინანსო ინსტიტუტებში, მაგრამ გასაგებია მეტი გარანტია არსებობს, რომ ეს სახა ჩვენ არ დაგვეკარგება და ამაზე რა თქმა უნდა ზრუნავს. მე ძალიან კომფორტულად ვიყენებ მაგალითად ამ სერვისს. კი ბატონო. ანუ მუთაკაში შენახოს ჯობია ბანკში, მუთაკაში და ფილაში შენახოს, ბანკში შენახოს. და შენახოს ჯობია უკვე მყარ ვალუტაში. 100% სარგებელი ერიცხება, ლარში 100% სარგებელი დღეს არის საკმაოდ მაღალი, შეიძლება
შეიძლება ითქვას. განსაკუთრებით მაღალია საბავშვო ანაბარზე, დაახლოებით 12-13%-ია სარგებელი, თუმცა უცხო ვალუტაში ლარის გაუფასურების შემდეგ შედარების შემცირდა საპროცენტო განაკვეთები და ეს არის საშუალოდ 2-3%, როგორც დოლარში, ასევე ევროში. მიუხედავად ამისა, მოსახლეობის უმრავლესობა მაინც არჩევს, რომ შეინახოს უცხო ვალუტაში თანხა, მიუხედავად იმისა, რომ გაცილებით ნაკლებია სარგებელი. თუმცა რისკები არის ნაკლები ამ შემთხვევაში. ხო, ალბათ, ანუ გაუფასურების რისკს და ყველაფერს ამას თავს არიდებს იმ შემთხვევაში, როდესაც ინახავს. იორგი, ისაც ხონდა ლარში ანაბარი, იმან თქვა, ბევრი თანხა დაკარგა რეალურად. აი, ისიც როგორ არის ვადიან და საბავშვო ანაბრებზე ბანკებმა შეცვალეს საპროცენტო განაკვეთები, ანუ მე მაგალითად მაქვს საბავშვო ანაბარი ჩემი შვილისთვის გახსნილი და რომ ქონდა თქვა 9.25%-ში ბანკმა თვითონვე აწია ეს საპროცენტო განაკვეთი ჯერ 12%-ამდე და ახლა საუბარია შეიძლება კიდე გაიზარდოს ლარში და ასევე მოხდა თქვა ვადიანი ანაბრების შემთხვევაში, ანუ უნდა განვსხვავოთ, ასევე სამი ტიპის ანაბარი. ეს არის ვადიანი, ეს არის ზრდადი და მოთხოვნამდე. ვადიანი არის, როდესაც შეგვაქვს რაღაც თანხა, არ ვამატებთ არაფერს, სიტყვაზე შეგვაქვს 10000 ლარი და 10000 ლარს ერიცხება რაღაც საპროცენტო განაკვეთი. შეიძლება რომ ეს თანხა გამოვიტანოთ? შესაძლებელია რომ ეს თანხა როგორც კი შევიტანთ, გამოვიტანოთ ეს სარგებელი და წლის ბოლოს უბრალოდ იგივე თანხა დავიბრუნოთ უკან. შესაძლებელია ყოველთვიურად დავიღოთ რაღაც სარგებელი და შესაძლებელია ვადის გასვლის ბოლოს თქო 1 ან 2 წლის შემდეგ და მაქსიმუმ ვადიან ანაბარი არის 2 წლიანი, თუმცა შესაძლებელია ავტომატურად გაგზელება თუ ჩვენ არ შევცვლით თქო პირობებს, იგივე პირობებით გაგზელდება ვადიანი ანაბარი. გიორგი, ხშირად მეც მქონი ესეთი რაღაც იმედგაცრუების ის რომ ადამიანი როდესაც მიდის ბანკში და ისხდის ანაბარს, გონია რომ თქვა 6 თვის ან 1 წლის შემდეგ დაერიცხება სერიოზული 10% სარგებელი, თუმცა არსებობს ანაბრები, მაგალითად ზრდადი ანაბარი, შემნახველი ანაბარი, რომელიც თქვა იგივე 49 ლარი იყო მაგალითად ჩემს მაგალითზე 6 თვის შემდეგ სარგებელი. თუმცა ეს არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ანუ აქ რა თანხას ინახავ. ხო, ან საკმაოდ ისეთ თანხაც რო ამატო თვეში თქვა რამდენ თქვა 500 ლარი რო ამატო, მაინც მცირე სარგებელია და ადამიანს უშვება ის განცდა რომ აუ აღარ შევინახავ ბანკში. თუმცა ზოგის მიმართულები ძალიან კარგია რომ თვითონ ანუ ჩევი სახით ჯობია რომ თქვა შევიტანოთ ბანკში და არ მივიღოთ თქვა ხელს უსარგებლოზე არ არის საუბარი, თუმცა კარგია რომ გონდეს ანაბარი და ბანკთან ურთიერთობაში წეხმარება. რა თქმა უნდა, ზოგადად დაზოგვის უნარჩვევები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს არ არის დამოკიდებული იმაზე, ჩვენ ძალიან ბევრ ფულს შოულობთ თუ შედარებით აკეთებთ. შესაძლებელია განსაზღვროს, რომ თვეში გარკვეული პროცენტი ჩვენი შემოსავლიდან გადავდოთ. მე მესმის, რომ ძალიან რთული არის ამის განხორციელება, შეიძლება მაყურებელმა ხა იფიქროს, რომ შენ ფული მომეც და მე როგორ დავზოგო, კარგად ვიციო, მაგრამ რეალურად შესაძლებელია თუნდაც ცირე შემოსავლიდან გარკვეული თანხა დავდოთ. ფული რო სწორედ ამიტომ არის აუცილებელი. ხო, აუცილებელი, იმიტომ რომ ეს თანხა იზოგება. შეიძლება მას დიდი საპროცენტო სარგებელი არ ერიცხება, მაგრამ თავარია ჩვენ ზოგავთ ამ თანხას და შემდეგ რაღაცა აკუმულირება ხდება ამ თანხას. ანუ ეს არის ის შემთხვევა, როდესაც მომხმარებელი ყველა ვარიანტში მოგებული რჩება. მე ასე ვფიქრობ, რომ მოგებული რჩება და ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ თუ შესაძლებლობა ექნება და ეს აუცილებლად გააკეთოთ. ასე მნიშვნელოვანი არის ზუსტად ზრდადი ანაბარი, მეკარად შენახსენე. ეს არის, ანუ ჩვენ რაღაცა მინიმალური თანხით ვიწყებს შეგროვებას, დავდეთ ანგარიშზე და ყოველთვიურად ჩვენ თვითონ ვამატებთ თქო რაღაცა თანხას და ძირგოდ 6 თვითან ან კონკრეტული მიზნისთვის გვაქვს ეს შეგროვებადი ანაბარი. რაღაცა შეგროვებადი დავარქვა თუ ზრდადი, რომ ზაფხული დასვენებისთვის იანვრიდან დავიწყე და ყოველთვიურად თქვა 100 ლარს გადავდებ ვიცი და ამას პლუს 10% სარგებელი შეიძლება. ასევე მნიშვნელოვანი ალბათ კითხვა შეიძლება თუ რა ვალუტაში უნდა შეაგროვო ადამიანებმა ანაბარი. ვალუტას ჯობს. ხო, ჩვენთან დოლარიზაციის დონე 71% არის, მოგეხსენებათ, იანვრის მონაცემები საკმაოდ მაღალია. და ეს რა თქმა უნდა გამოიწვია ლარის გაუფასურებამ და ლარისადმი შედარებით დობის დააკლებამ. დაახლოებით 75% იყო წინა წელს ამ დროს დოლარიზაციის მაჩვენებელი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. რეალურად ადამიანმა უნდა განსაზღვროს, რისთვის ჭირდება ის კონკრეტული შეგროვილი თანხა. თქვა, მე რომ ვიწყებ საბავშვო ანაბრის შეგროვებას, სიტყვაზე მე ვფიქრობ, რომ ჩემი შვილი გახდება რაღაც 18 წლის, მას თქვა საზღვარგარეთ სასწავლებლად შეიძლება სიტყვაზე ვაკეთოს. ან რაღაც ავტომობილი შეუძინო, ან რაღაც ამისთვის შესაბამისად უნდა ვიფიქროთ იმ მიმართულებით, რომ მე ლარში უფრო გამომადგება ეს თანხა, საპროცენტო სარგებელი როგორია და ასე შემდეგ. შესაბამისად რა თანხაშიც ვაპირებთ, ან რა ვალუტაშიც ვაპირებთ ამ თანხის დახარჯვას, ან იმ ვალუტაში ჯობია შევინახოთ, უნივერსალური რჩევა აქ რა თქმა უნდა არ არსებობს, თუმცა რა თქმა უნდა ყოველთვის ჯობია დიფერენციაცია თქვა გქონდეს როგორც ლარში ანაბარი, ასევე უცხო ვალუტაში, რომ დივერსიფიცირება მოახდინოთ და ნაკლებად ვიყოთ, შემდეგ ნაკლებად დავზიანდეთ. ანაბრის
დარღვევა ესეც რომ ვუთხრათ მაყურებელს და რა ხარ ჯებთან არის დაკავშირება? ანაბრის დარღვევა ნიშნავს რომ როდესაც თქვა ჩვენ ხელშეკრულებას ვაფორმებ და აქვე გავიმეორებ რომ ანაბრის ხელშეკრულების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ მაშინ შეიძლება იყოს რაღაც ისე წვრილი შრიფტი დაწერილი, რაც შეიძლება მერე გავიგოთ რომ თურმე ეწერა იქ. ამიტომ ჯობია წინასწარ წავიკითხო და ისე მოვაწეროთ ხელი. მნიშვნელოვანია რომ იმ ვადაში რა ვთქვათ ერთი წლით რომ გავხსნით არ დავარღვიოთ, თორემ შესაძლებელია ის 100% სარგებელი, რასაც ხელშეკრულებაში ბანკი დაგვიდა და ხელი მოაწერა რა ვთქვათ 9% დაერიცხებოდა წლიური ლარში ვთქვათ, ხო? ეს 9% არ იყოს 9 და იყოს გაცილებით ნაკლები, სხვადასხვა ტიპის ვთქვათ ჯარი მაწყალებში არსებობს, ხო, შეიძლება 0-დან 2%-ამდე სარგებელი დაერიცხოს. ანუ ჩვენ დავკარგავთ სარგებელს, თუმცა ანგარიშზე იმ თანხას, რასაც ჩვენ განვათავსებთ და რაც დაერიცხება ვთქვათ ანაბარს, ეს ცალკეა, მაგრამ ჩვენ რა თანხაში გვაქვს, ამ თანხას არავინ არ წაგვართვეს, რა თქმა უნდა, ჯარიმის სახით არავინ არ ჩამოგვაჭრის ჩვენს მიერ შეტანილ თანხას. მნიშვნელოვანია ისევ ვიყოთ ყურადღებით და ჩვენთვის კომფორტული სერვისი გამოიყენოთ. თან გლობალური ფულის კვირეული იწყება დღეიდან და ძალიან მნიშვნელოვანი დაზოგვის მნიშვნელობაც ვისაუბრებ, ჩვენი მომდენო სტომარი იქნება გიორგი, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად დარჩება. გიორგი, მახსენო რომ გააჩნია მიზნობრიობა ანაბრის და შესაბამისად ვალუტას ვარჩევთ აქედან, იქნება ეს ლარი დოლარი. თუ გვაქვს საშუალება რომ ყველა ვალუტას შევინახოთ, ძალიან კარგია, თუმცა ამის საშუალება რეალურად ძალიან ბევრი ადამიანს აქვს. ასე რომ ამავე თემით დაუბრუნდებით ჩვენ პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ და სხვა სტუმარით შემოგვიერთდება, ასე რომ დაგველოდეთ.